მაგრამ ყველაზე კარგად მომზადებული და ჩი და სასწავლებელი თუ მასწავლებელი და საზოგადოება ერთნაირად არ შეიცვლება, მასწავლებელი როგორც არ უნდა წინ წავიდეს, საზოგადოება თუ მუდმივ დაპირისპირებაში იქნება ამათთან, ეს გაუსაძლოს შეუძლებელი შრომა უკვე და შეუძლებელი არსებობა ამგვარი მასწავლებლებისა. მასწავლებლები თავისთავად ვერ განვითარდებიან საზოგადოების განვითარების გარეშე. საზოგადოების დამოკიდებულებაც უნდა იყოს თანადგომის, თანამდებობის გარდით, ამოდგომის პოზიცია უნდა ჰქონდეს საზოგადოებას და არა დაპირისპირებულ. დღეს ცოტა განსხვავებული ვითარებაა.